სადგადი სასულიერო და საერო ცხოვრების ზღვარი და აქვს თუ არა მღვდელს პოლიტიკური პარტიის აქციაზე მისვლის უფლება. სინოდის ხდომა 5 ივლისს კიდევ ერთ ფაქტს განიხილავს. თეოლოგების ნაწილი მიიჩნევს, რომ 1 ივლისის მცხეთაში კოალიცია ქართული ოცნების აქციაზე მისვლით ურბნისისა და რუისის მიტროპოლიტმა იობმა სინოდის განჩინება დაარღვია, რომლის თანახმად სასულიერო პირებს პოლიტიკური პარტიის წევრობა და მხარდაჭერა ეკრძალება. ჯერ უცნობია ურბნისელი მიტროპოლიტის აქციელის გარდა იმსჯელებენ თუ არა სინოდზე ქუთაისელი მიტროპოლიტის კალისტრატეს განცხადებებზე, რომელიც სააკაშვილს ლექსებსაც კი უძღვნის. მცხეთის თეატრონში სასულიერო პირების გამოჩენას თეოლოგმა ბასილ კობახიძემ პატრიარქის 2003 წლის წერილი დაუპირისპირა. პრეზიდენტისა და პარლამენტისადმი ილია მეორის მიმართვის საფუძველზე კობახიძე აცხადებს, რომ სასულიერო პირებს აკრძალული აქვთ ამა თუ იმ პოლიტიკური ბლოკისა და პარტიის წევრობა თუ საჯარო მხარდაჭერა. კობახიძის ბრალდების ერთ-ერთი ადრესატი მიტროპოლიტი იობია, ურბნისისა და რუისის ეპარქიის მეთაური, რომელმაც კოალიციის ლიდერი აქციის შემდეგ დალოცა. ივანიშვილისადმი სიმპატია კი ამგვარად ახსნა. რომ წარმატებები და გამარჯვებები თევლოს. ესა საქართველოს ბუნებრიობაში დაბრუნება არის, არა ბუნებრივ მდგომარეობაში ვიყავით დღემდე. ცხეთაში აქციაზე არქიმანდრიტი ბართლომეც მივიდა. თაბორის ფერისვალების მამათა მონასტრის წინამძღვარი კოალიცია ქართული ოცნების თითქმის ყველა აქციას ესწრება. ვფიქრობ, რომ ჩემი აზრის დაფიქსირება ყოველთვის შემიძლია და ამ აზრისთვის არასოდეს არავის არც ვაიძულებ, რომ ჩემი აზრი გაიზიაროს და ვერც ვერავინ მაიძულებს, რომ მისი აზრი გავიზიაროს. სინოდის უახლოეს დომაზე ალბათ ამ საკითხების შეფასება იქნება და ამას საზოგადოება გაეცნობა. სასულიერო პირების მხრიდან პოლიტიკოსთა მხარდამჭერი ქადაგება განცხადებები არც თუ იშვიათია. ქუთათელ გაენათელი მიტროპოლიტის პრეზიდენტისადმი სიმპატია ცნობილია. მიხელ სააკაშვილმა მიტროპოლიტი კალისტრატე ბრწყინვალების ორდენითაც კი დააჯილდოვა. შენს ქვეყანას ამ ძიმეისურ ჟამს გამოუჩინა პიროვნება, რომელიც აშენებს ხალხო. რელიგიურ თემაზე მომუშავე ორგანიზაციებში აზრთა სხვადასხვაობაა კითხვაზე. აქვთ თუ არა სასულიერო პირებს უფლება აშკარა მხარდაჭერა გამოუცხადონ ამა თუ იმ პოლიტიკურ სუბიექტს. ეს თვითონ ეწინააღმდეგება პრინციპებს, ქართული ეკლესიის პრინციპებს, ქართული საეკლესიო კანონიკის პრინციპებს, როდესაც ახდენს გამორჩევას პოლიტიკური ნიშნით. სასულიერო პირები ესეთვე უფლებაუნარიანობით არიან აღჭურვილი, როგორც ნებისმიერი სხვა მოქალაქეები ამ ქვეყნისა და მათ აი მე ასეთი აქტიურობას ასეთი საგანგებო აქცია. სასულიერო პირების ღია პოლიტიკური სიმპატიების საკითხს საპატრიარქოში 5 ივლისის სინოდის სხდომაზე განიხილავენ.